გავუშვათ ვიქტორა ბუკია, აი მოკლედ რეებს აღარ იძახის ბიძინაო არ გვიყურებს ჩვენ არა გავუშვათ. ოღონდ რატო? ოღონდ რატო? კარია. ესე იგი სულ ბიძინაზე ფიქრობენ რა. მთელი მაგათი ცხოვრება არის ბიძინაზე ფიქრი. მართლა ჯერაც მეტად ბიძინა უყურებს მართლა მე მგონი მართლა ჯერა. მაგრამ ჯერათ რო უყურებს. ბიძინა გავუშვით რა. არ ვიცი ეხლა არა მგონია რომ ბიძინა ივანიშვილი გვიყურებდეს, იმიტომ რომ გვიანია ძალიან. გვიანია ძალიან ეტყობა მართლა. ბიძინას ძინავს თურმე და დავიძინოთ მეგობრებო. ჩვენც რატო არ ვიძინებთ მიგვერს რა? დაიძინე ვიკა, დაიძინებთ ხო? საღამოს 10 საათზე უნდა იწვე ლოგინში. ხო იცი რაღაც მალაპარაკე. იმინა ეგ არის რა. დაიძინოს რა, დაიძინოს ხო? ჩვენ თუ გაწვალებთ თავის ირჯება. ა? მისთვის ირჯება. აი ირჯება? რა რისთვის ირჯება? ვერ ხედავ რა ვიდეოებს ეს. აუ ხო, ეგ ეგეთ აბა მირეთიერთობა. შორის ძალიან დიდი ხანია ამას არ მიუსალამურებია რა. ხო? მიდი აბა ხო, რაღაცა სიმღერა გვაქვს და იმის მერე მივასალამურებინოთ რა. ხალხმა გირჩია, ხალხმა შეგიყვარა, ხალხმა გადაწყვიტა, რომ უნდა გვიპატრონო. გილოცავთ ბატონო პრეზიდენტო. ბრავო! კარგია. არა, აი 1000 რომ გამოვარდება ხოლმე სალამურით, მაგრამ სულ ვცდილობ, რომ აი რაღაცნაირად, აი რაღაც ერთ სიტყვაში მოვაქციო ეს გოგო. სალამურა. არა. ერთ სიტყვაში სალამურა. შენ ეგრე მოაქციე, მე როგორ ვარ? ფოჩოქალია. ფოჩოქალია. ფოჩოქალი ორი სიტყვა. ეხლა ფოჩო. ფოჩო. ქალი ზედმეტია. ვერც მიიყავს, მერე გამარდება სადღაც რუსთავაზე ეცემა მიღაცა დეგენერატობებს კითხავს. მერე თვითონ იცინის ამ ყველაფერს. სალამურა. რატო არ მოგწონს სალამურა? არა, მე არ მithkoms რომ არ მოგწონს. ძალიან კარგია. შენ სალამურა შენ ფოჩო. აი, სახელზეც ვერ შევთანხმდით მე და შენ ვიქტორ ვიკა. არა, აღარ მინდა, აღარც ერთი სახელი არის სალამურა. დღეიდან ეს არის სალამურა. აბა გავუშვით სალამურა, ვიტყვი და უნდა გავუშვოთ.